Am coachi, motav sebuliaris, bazis lokokinebis nijarebi. Nijarebi, esari, ceulebrivi, ertherti tipiuri, kulevis obiecti, biologie bisatvis, an ekologie bisatvis. Nijara sakmaut rtuli structura aris, tkven khedavt mas, da mas gaachnia garkveuli sidide, ese igi maksimaluri diametri, mas gaachnia bagis zoma da forma, mas gaachnia khveulebis shedarebiti ganlagebis forma, garkveuli sheperiloba, ese igi khazebi romlebits mizdeven nijaras da ase shemde. Principii imistuis rom ჩვენ ავწეროთ ერთადერთი ნიჟარა, ჩვენ გვჭირდება შეიძლება ათეულობით ან ასეულობითაც კი პარამეტრი, რომლის ჩამოთვლით ჩვენ შეიძლება სრული წარმოდგენა გვქონდეს ამ ნიჟარაზე. Მაგრამ შევეცადოთ, გავამარტივოთ სიტუაცია და განვიხილოთ ამ რთული ბიოლოგიური ფორმის მხოლოდ ერთი პროექცია. Რომელიც იქნება ამ შემთხვევაში ბაგის ზომა, ბაგის მაქსიმალური დიამეტრი. Ავიღოთ სახაზავი და გავზომოთ ეს ბაგე. Ესე იგი, ეს არის ამ შემთხვევაში, აი ამ დიდი ნიჟარის შემთხვევაში, ეს არის 40 მმ, ანუ 4 სანტიმეტრი. Ჩვენ შეგვიძლია გამოვსახოთ, აი ფაქტიურად ეს არის კოორდინატების სისტემა, დეკარტული კოორდინატების სისტემა და x წრფეზე წერტილი, რომელიც 4 სანტიმეტრით შორდება წრფის დასაწყის, არის ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, აი ამ ნიჟარის პროექცია, ამ ნიჟარის ციფრობრივი გამოსახულება, რომელიც მთლიანად, რა თქმა უნდა, მას არ აღწერს, მაგრამ აღწერს ერთ-ერთ ამ ნიჟარის განზომილებას. ჩვენ შეგვიძლია ეს ასევე გამოვსახოთ ციფრულად. Და ამისათვის გამოვიყენოთ Excel-ის ცხრილი. Excel-ის ცხრილი, ინგლისურად ამ ცხრილს ქვია spreadsheet-ი, ეს არის სტატისტიკური მონაცემების ჩვენების ერთ-ერთი ძალიან ფართოდ გამოყენებული ფორმა. Დავარქვათ ამას spreadsheet-ი. Და დავწეროთ ზედა კუთხეში, აი თქვა, დავარქვათ ამ პარამეტრს, რომელიც ნიჟარას აღწერს, ეს არის ბაგის დიამეტრი, ხო? ბაგის დიამეტრი. ცოტათი გავაფართოვოთ ეს სვეტი იმისთვის, რომ კარგად ჩანდეს და ჩავწეროთ ამ კონკრეტული ნიჟარის ბაგის დიამეტრი, ეს იქნება 40. ეს 40 არის გარკვეული გამოსახულება ამ ნიჟარის. ამ ხუთიდან ავიღოთ ჩვენ მეორე ნიჟარა და გავზომოთ მისი ბაგის დიამეტრი ასევე. ეს იქნება 36 მმ. 36. ავიღოთ ა იგივე ყუთიდან მესამე ნიჟარა, გავზომოთ მისი დიამეტრი, მისი დიამეტრი იქნება 31 მმ. 31. და გავზომოთ, ესე იგი, ბოლო ნიჟარა ამ ყუთიდან, აი ესეთი არის. ნახეთ, რომ მე არ ვზომავ ნამდვილად ერთსა და იგივე ნიჟარას, აი 4-ვე მე მიჭირავს ხელში. Ავიღოთ ეს ბოლო ნიჟარა, გავზომოთ სახაზავით მისი ბაგის დიამეტრი და ჩვენ მივიღებთ 34 მმ. 34. ჩვენ შეგვიძლია ეხლა წარმოვიდგინოთ ეს ყველაფერი გრაფიკზე. Რა ციფრები გვქონდა ჩვენ? 40, 36, 31, 34. 40, 36, სადღაც აქ იქნება, 34, სადღაც აქ და 31. აი ეს წერტილები, დაიმახსოვრეთ ეს სიტყვა, წარმოადგენენ ვარიაციულ რიგს, ესე იგი თანმიმდევრობას განაზომების, 4 განსხვავებული ინდივიდის რაღაც პროექციისა
რომლებიც ზრდად თანმიმდევრობაში არიან განლაგებულები. Ამ სვეტში ეს მონაცემები არის შემთხვევითად განლაგებული და თქვენ ხედავთ, რომ ესე იგი ყოველი შემდგომი ციფრი შეიძლება იყოს წინა ციფრზე უფრო მაღალი ან უფრო დაბალი, ეს შემთხვევაზე არის დამოკიდებული და ნამდვილადაც ჩვენ შემთხვევითად ვიღებთ ცალკეულ ნიჟარებს 5-დან. აი ახლა ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რა. აი ეს ციფრი 40 არის აღწერა, მარტივი, ძალიან მარტივი აღწერა ერთი ნიჟარის. Magram, ra aris aghtsera ai am 4 nijaris, romelits aris ertsa da igive 5-shi. Segi nijarebis sinjis, romelits am 5-dan aris amoghebuli. Amati aghtsera ar sheidzleba iqos ragatsneirad motsemuli albat erti tsifrit, ara, imitob rom 4-ves aqs ganskhovebuli bagis zoma, ganskhovebuli bagis diametri. Ჩვენ შეგვიძლია დავიმახსოვროთ და ვთქვათ, რომ ამ ჯგუფის დახასიათება არის ციფრების თანმიმდევრობა 40, 36, 31, 34. გარკვეულწილად ეს აღწერს სიტუაციას, მაგრამ ესე იგი დიდ კვებას ჩვენი ესე იგი აზროვნებისათვის ეს არ გვაძლევს. Მაგალითად, სინჯის ზომა, სინჯის მოცულობა, რომ გაიზარდოს 10-მდე ან 20-მდე, ჩვენ უბრალოდ გაგვიჭირდება ამ ციფრების დამახსოვრება. Amitom ჩვენ ამ 4 ციფრიდან გვინდა რომ შევქმნათ რაღაც ერთი ციფრი, ერთი მაჩვენებელი, რომელიც ვერ ახასიათებს ერთ ცალკე აღებულ ნიჟარას, მაგრამ კარგად ახასიათებს მთელს ჯგუფს. პირველი ესეთი მაჩვენებელი არის საშუალო არითმეტიკული. ესე იგი, აი ეს არის კოორდინატების საწყისი. Ара? აბსცისების წრფით ეს 4 ნიჟარა მდებარეობს ორდინატების საწყისიდან განსხვავებულ მანძილებზე. ესე იგი, აი პირველი ნიჟარის მანძილი, აი ბოლო ნიჟარის მანძილი. ეს მანძილები განსხვავდება. ჩვენ შეგვიძლია დავითვალოთ საშუალო არითმეტიკული შემდეგნაირად. პირველ რიგში ჩვენ უნდა შევკრიბოთ ეს მონაცემები. მოდით ახლავე ჩვენ ვისწავლოთ, როგორ იწერება ალგორითმი, როგორ იწერება გათვლა, როგორ შეიძლება თქვენ ითვალოთ Excel ფაილში. უდრის, ესე იგი, თქვენი გამოსახულება ყოველთვის იწყება სიმბოლოთი უდრის. 40 პლუს 36 plus 34 plus 31. ვაჭერთ enter-ს. მივიღეთ, ეს გამოგვივიდა 141. ჩვენ შეგვიძლია ეს გავაკეთოთ უფრო მარტივად, რომ ცალ-ცალკე არ წეროთ განსხვავებული ნიჟარების განაზომები. გავიმეორებთ ისევ იგივე ოპერაცია, დავწეროთ უდრის, მოვნიშნოთ პირველი უჯრედი. პირველი უჯრედის კოდური სახელი არის A2. მაგრამ A2, მაგრამ მისი მნიშვნელობა არის 40. პლუს მოვნიშნოთ უჯრედი A3. A3. მისი მნიშვნელობა არის 36. პლუს A4. პლუს A5. უდრის ბოდიში, აქ შეცდომ ამ აქ ფორმულაში 5 მიწერია, პლუს A5 და არა 5. მიცელით. პლუს A ბოდიში, აქ ქართულია არის. A4 და პლუს A5. ჩავწეროთ 141. და კიდევ უფრო მარტივად შეგვიძლია შევაჯამოთ ეს ციფრები. ისევ ვიწყებთ უდრის, მაგრამ ჯამისთვის არის სიმბოლო, რომელსაც ქვია 3. ჯამი. და ხსნით ფრჩხილებს. ჯამი, გავხსენით ფრჩხილი, მოვნიშნეთ ეს 4-ვე ციფრი.
დავხურეთ ფრჩხილი და დავაჭირეთ enter-ს 141 ამ შემთხვევაშიც. Და ნუ შეიძლება თქვენ უკვე Excel-ში თუ ერკვევით, იცით კიდევ უფრო მარტივი გამოსავალი, თქვენ ნიშნავთ 4-ვე ციფრს და კიდევ ერთ უჯრედს ქვემოთ და აჭერთ ფორმულას, რომელსაც ქვია auto sum და რომელიც გამოისახება ბერძნული ასოთი დიდი სიგმა. საერთოდ ბერძნული ასო დიდი სიგმა აღნიშნავს შეჯამებას ციფრების. მივიღებთ ისევ 141-ს. ეს არის ჯამი. ესე იგი, რა გვაქვს ჩვენ? გადავწიოთ, აი ესე შეგვიძლია ეს ციფრები მოვნიშნოთ და ავიღოთ და გადავწიოთ ერთი უჯრედით ქვემოთ. ეხლა ჩვენ შეგვიძლია იმისათვის რომ დავითვალოთ საშუალო არითმეტიკული, ჩვენ რა გვჭირდება? ჩვენ გვჭირდება ამ ციფრების ჯამი, ანუ ეს 4 ციფრი და ამ 4 ციფრის გარდა კიდევ ერთი მაჩვენებელი, რომელზეც უკვე ვილაპარაკეთ, რომელსაც ქვია სინჯის ზომა, ანუ სინჯის მოცულობა. n. ესე იგი n ჩვენ შემთხვევაში არის 4, არა? ჩვენ გვაქვს 4 გაზომილი ლოკოკინა. ჩვენ შეგვიძლია ეს დავითვალოთ, ესეც მარტივად კეთდება. ისევ ჩავსვათ აქ ნიშანი უდრის. ინგლისური სიტყვა თუ იცით, count, თვლა, count. count ხსნით ფრჩხილს, მოვნიშნავთ ამ 4 რიცხვს, ვხურავთ ფრჩხილს და ვაჭერთ enter-ს. არის 4. რა არის საშუალო არითმეტიკული? საშუალო არითმეტიკული არის სინჯის ზომა, ესე იგი სინჯის ჯამი გაყოფილი სინჯის მოცულობაზე. წერთ უდრის A7, ანუ ჯამი ამ 4 ციფრისა, გაყოფის ნიშანი სლაში 4-ზე. რამდენი იქნება ეს? ეს არის 35.25 არის ამ 4 ლოკოკინის საშუალო ბაგის სიგანე. შემდეგი პროცედურა, რომელიც ამისთვის გვჭირდება,